გამარჯობა, ეს არის ჩემი საავტორო გადაცემა კონტექსტი. მე ირაკლი ტაბლიაშვილი ვარ. 4 უმნიშვნელოვანესი თემა. ასე უნდა დაგვესათაურებინა დღევანდელი გადაცემა, მაგრამ სამწუხაროდ ამას ვერ ვახერხებთ. და თუ რატომ, ამაზე ოდნავ მოგვიანებით. მანამდე კი მივყვეთ თანმიმდევრობით. თემა ნომერი 1. კავკასიის რეგიონი. Реалურად ჩვენ უნდა საუბრობდეთ კავკასიაში მიმდინარე პროცესებზე, განახლებულ და ახლაოდნავ მიმცხრალ კონფლიქტზე, სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. კონფლიქტი თუ გაღვივდა, თურქეთი არ გამორიცხავს მასში მონაწილეობას და ცხადია გულხელ დაკრეფილი არ იქნება არც რუსეთი. მე მინდა შეგახსენოთ, რომ სომხეთი არის ოდეკაბეს წევრი, ანუ კოლექტიური უსაფრთხოების სისტემისა და რუსეთს ბუნებრივია აქვს სურვილი და ვალდებულებაც, რომ დაიცვას სომხეთი. თემა ნომერი 2, ჩრდილოეთ ნაკადი 2, ასე შეგვიძლია ვთქვათ. ეს არის გასცადენი ჩრდილოეთ ნაკადი 2, რომელიც ფაქტობრივად უკვე ჩაიშალა და გიგანტმა გაზპრომმა, ესე შემიძლია ვთქვა, ჯანდაბამდე გზა ჰქონია, მეთქი დიდი ზარალიც ნახა მილიარდობით დოლარი. თუ ჩრდილოეთ ნაკადი 2 საბოლოოდ დასრულდება, ეს დიდი შანსია ალტერნატიული პროექტებისათვის, მათ შორის თეთრი ნაკადისათვის, რაზეც სამწუხაროდ ჩვენში პრაქტიკულად არავინ ამახვილებს ყურადღებას. მე მინდა უბრალოდ ავხსნა, თურქმენეთის სანაპიროზე ჩაყვინთავს გასცადენი, ამოყვინთავს აზერბაიჯანში, გადმოკვეთს აზერბაიჯანის ტერიტორიას, მერე საქართველოს ტერიტორიას, ჩაყვინთავს შავ ზღვაში, თეთრ ნაკადზე ვსაუბრობ, და მანამდე ტრანსკასპიურ მილსადენზე, მერე ჩაყვინთავს შავ ზღვაში, ამოყვინთავს ბულგარეთში ან რუმინეთში. უმნიშვნელოვანეს თემაა, მაგრამ კლავ ვიმეორებ, არავინ საუბრობს ამ თემაზე. მესამე თემა, კავკასუს ონლაინი. კავკასუს ონლაინის წირის გაყიდვა ძალზე საინტერესო პროცესია და მნიშვნელოვანია. კითხვები ასეთია: როდის გაიგო კომუნიკაციების კომისიამ, ანუ ბექაურის კომისიამ, ეს ამბავი, და თუ განგაში იყო ასატეხი, რატომ მანამდე არ ატეხა ეს განგაში? დროებითი მართველების კომპანიებში დანიშნა ცხადია წარმოუდგენელია, მაგრამ რა გზარჩება ბექაურის კომისიას იმისათვის, რომ შეაჩეროს ბიზნესის ეს გარიგება, თუ ის მართლაც შესაჩერებელია? და საერთოდ ყველაზე მნიშვნელოვანი, როგორი ხარისხის და ვის ინტერნეტს მივიღებთ ჩვენ მომავალში? მით უფრო ჰიბრიდული ომის პირობებში, როცა რუსეთი ბევრ რამეს აკონტროლებს. საშიშია ის სტრატეგიული გარიგება თუ ის ფინანსური გარიგება სტრატეგიული თვალსაზრისით? ვინაა მართალი? აზერბაიჯანში ყოფილი ელჩი, ბატონი აზერბაიჯანში ყოფილი ელჩი შეერთებული შტატებისა, ბატონი მეტიუ ბრაიზა, რომელიც ამბობს, რომ ეს გარიგება იყო კარგი საქართველოსთვის, თუ მამია სანადირაძე, კავკასუს ონლაინის პირველი დამფუძნებელი და ხსენებული კაბელის, ანუ შავ ზღვაში ჩადის იმ კაბელის ჩადების იდეის ავტორი, პროექტის ავტორი, რომელიც ამბობს, რომ ამ ფინანსური გარიგების უკან შეიძლება რუსული კვალიც კი აღმოვაჩინოთ. თემა ნომერი 4, ინტერრაო, და ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ წინა გადაცემაში. ინტერრაო და თელასის გაყიდვა წინა გადაცემაშიც თქვი და ახლაც მინდა გავიმეორო ჩემი ინფორმაციით, ინტერრაო ელეო და თელას და მყიდველიც არსებობდა. საკმაოდ სოლიდური კომპანია. ეს შეთანხმება ალბათ უკვე საბოლოოდ ჩაიშალა და ეს ამბავი დაფარულია საქართველოს ხელისუფლების მიერ და არც არავინ საუბრობს ამ თემაზე, არც ოპოზიცია მათ შორის. საერთოდ ენერგო დამოუკიდებლობა არის ქვაკუთხედი ქვეყნის დამოუკიდებლობისა. ჩვენ მომავალში აუცილებლად მიუბრუნდებით იმ ფინანსურ არშემდგარ გარიგებას, შევეხებით იმ თემას. თუმცა მანამდე ვიტყვი, რომ ინტერრაოს მიერ თელასის გაყიდვა და სხვა ინვესტორის შემოსვლა ფაქტობრივად გადაწყვეტილი იყო და კვლავ ვიმეორებ, ეს იქნებოდა ძალიან კარგი ქვეყნისთვის, მაგრამ კვლავ ვიმეორებ, ეს გარიგება ჩაიშალა და ერთი თემა კიდევ, რომელიც მოხდა, ცხადია ჩვენს ბანერებში. ამერიკული სამხედრო ბაზები საქართველოში. ცხადია, არარეალური პროექტია, ახლა ამაზე არ გავხურდები, მაგრამ თუ ოცნებაა საქართველოსთვის, მოდი მართლა წავიოცნებოდ და ვთქვათ, რატომაც არა. რატომაც არა, მით უფრო იმის გათვალისწინებით, რომ ბალტიის სამი სახელმწიფოს არ შემეშალოს ლიეტვის, ლატვიისა და ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა თქვეს, ჩვენ მზადა ვართ მივიღოთ ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზები სამუდამოდ. უყურეთ, მიაქციეთ ყურადღება ამ სიტყვას, სამუდამოდ. რატომ სჭირდებათ ბალტიელებს, აი იმ ბალტიელებს, რომლებიც არიან ნატოს წევრები, ამერიკული ბაზები? იმიტომ რომ მათი ქვეყნის უსაფრთხოება, კვლავ ეს სიტყვა უნდა ვიხმარო, სამუდამოდ იყოს დაცული. ჩვენთან ეს არარეალურია, ამაზე არც მსჯელობთ, მაგრამ ჩვენც თუნდაც არასამთავრობო დონეზე რომ ვთქვათ, ეს განაცუდი იქნება? თუ გადავწყვიტავთ, უნდა ვთქვათ ამგვარი რამე, welcome,
ეს სიტყვა უნდა ისმოდეს ალბათ თბილისიდან და კლავ ვიმეორებ თუნდაც არა მთავრობის მხრიდან რომ ვაშინგტონმა იცოდეს ქართული საზოგადოების, ქართული სახელმწიფოს და საზოგადოების განწყობები. დავუბრუნდეთ თავარ სათქმელს, რატომ ვერ ვახერხებთ შეერთებული შტატების ბაზებზე, გასადენზე, სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტზე დღეს საუბარს. მხოლოდ იმიტომ, რომ ქართულმა ოცნებამ, მართველმა პარტიამ, დეპუტატების კანდიდატები წარადგინა ოლქებში. იდენტობით პოლიტიკოსებს ამ 29 მამაკაცსა და ესე ვიტყოდი, 29 განრისხებულ მამაკაცსა და ერთ ქალბატონს შორის ცოტას თუ ნახავთ, სამაგიეროდ ხედავთ პირებს, რომლებიც ამ დღეს მოქმედი პარლამენტის წევრებიც არიან. Და ერთი სიტყვა რა არის მათ, ერთი სიტყვა ვიმეორებ, მათგან არ გაგვიგია არც ერთ სერიოზულ თემაზე, მაგალითად არ გაგვიგია ოკუპაციაზე, მაგალითად არ გაგვიგია ბიუჯეტზე, დასავლეთთან ურთიერთობაზე და ასე შემდეგ. მათი უმრავლესობა ჩემი შეფასებით მხოლოდ იმიტომ იქნება მომავალ პარლამენტში, რომ დაეთანხმოს უმრავლესობის გადაწყვეტილებებს და თითი აჭიროს ხანწვანე და ხანაც წითელ ღილაკს, ისიც ხანდახან შეეშლებათ ხოლმე. არა და ჩვენ წესით ვირჩევთ სუვერენული, მე ხაზი მინდა გავუსვა, სუვერენული ქვეყნის დემოკრატიულ პარლამენტს და მე სუვერენული ქვეყნის რიგით მოქალაქეს მირჩევნია პოლიტიკაში იყვნენ, კვლავ გავიმეორებ, იდენტობით პოლიტიკოსები, პირები, რომლებიც პოლიტიკას შერჩებიან დიდხანს თუ ყოველთვის და სხვა შემთხვევაში ბიზნესში კი არ გადავლენ წავლენ ან ხელოვნებაში თუ სპორტში, არამედ სწორედ პოლიტიკურ საკითხებზე მოახდენენ პოზიციონირებას მომავალშიც. ბევრია ასეთი ქართული ოცნების კანდიდატებს შორის, გონია რომ არა. ბატონ მაკალაძემ, დედაქალაქის მერმა და ქართული ოცნების ლიდერმა, რომლის მეგობრების და თანაგუნდელების ბევრი არიან კანდიდატებს შორის, რამდენიმე ხნის წინ ბრძანა შემდეგი. მაჟორიტარი ცოტა განსხვავებული ტიპაჟია და როდესაც ჩვენ ჩავატარეთ კვლევები, საუკეთესოები აქ არიან წარმოდგენილნი. გამოდის, რომ ქვეყნის მასშტაბით საუკეთესოები არიან, მაგალითად, ყოფილი ფეხბურთელები, რომლებიც ფეხბურთს შერჩებოდნენ, თუ მათ მხარს არ დაუჭერდათ ხსენებული ბატონი კალაძე, ან თვითკმარი ბიზნესმენები, ან პირები, რომელთა უმრავლესობაც არც არაფერს ამბობს, არც არაფერი უთქვამს უმრავლესობას, მაგალითად თემაზე, რამდენი უნდა იყოს ცენტრალური ბიუჯეტი და არ უკითხავს, რატომ არ იზრდება ქვეყნის ეკონომიკა, მაგალითად 13%-ით. დღეს რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, მე ღიად არ ვსაუბრო პერსონებზე, არ ვიღებ ჩემს ტელეფონს და არ რეკავ რომელიმე მათგანთან. დღეს არ ჩავატარებ არც ერთ ტესტს, არ მოვიმარჯვებ ჩემს სმარტფონს და არ დავურეკავ რომელიმე მათგანს კვლავ ვიმეორებ. ჩამჭრელი კითხვით გაგიკვირდება და არ არის ჩემი მიზანი დღეს მათი ჩაჭრა თუ გაშავება. დღეს უბრალოდ ვიკითხავ ზოგადადაც და კონკრეტული ადრესატების მისამართით. თუ არ გჭირდებოდათ ეგრეთ წოდებული გაცვეთილი სახეები, ბატონებო, რატომ დაგჭირდათ ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრები? ნაციონალური მოძრაობის ლიდერების უახლოესი მეგობრები. მაჟორიტართა სიაში არიან, გან არ არიან, დასავლეთში განათლება მიღებულები, მაგრამ გახედეთ ცხვებსაც, ყოველწლიურად ამთავრებენ დასავლურ უნივერსიტეტებს ახალგაზრდები. რატომ არ სჯობიან ისინი მოქმედ და ყოფილ გამგებლებს, თუ მერებს, თუ გუბერნატორებს, თუ აი ამ 30 კაციდან უმრავლესობას? დიახ, ასეა. ბევრ ახალგაზრდას ნამდვილად არ უნდა მონაწილეობა ქართულ, ბევრის აზრით ნეპოტიზმით გაჯერებულ ქართულ პოლიტიკაში, მაგრამ რომ მოგენდომებინათ, ვერ შეარჩევდით ცხვებსაც? რატომ წარუდგინეთ ბატონ ივანიშვილს ამ 30 კანდიდატიდან ბევრი ისეთი, რომელიც დაცლილია, მოდი ასე გეტყვით პირდაპირ, კრიტიკული აზრისაგან, ვინც შებორკილი თუ შებოჭილია?